ქვიანი დაბრუნდა ეთერში. ამ წუთებში დიდ საკონცერტო დარბაზში თბილისის მე-17 ჯაზ ფესტივალი ეხურება. დახურვაზე კი მსოფლიო სახელებთან ერთად ქართველი ჯაზმენიც მონაწილეობს. ელენე კავსაძე გვერდება ჯაზ ფესტივალიდან. ელენე. ნინო, საღამოშვიდობისა, მივესალმები მაყურებელს და გეტყვით, რომ ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ამ წუთებში არის სრული ანშლაგი. აქ უამრავი ადამიანი მოვიდა იმისთვის, რომ ჯაზ ფესტივალს სწორედ ერთი წლით დაემშვიდობოს. სცენაზე უკვე დგას ცოცხალი ლეგენდა, ჯაზმენი და ბასისტი სტენლი კლარკი, რომელიც საკუთარ ტრიოსთან და ბექა გოჩიაშვილთან ერთად რამდენიმე კომპოზიციას შეასრულებს. მათ შორის იქნება სტენლი კლარკის საკუთარი კომპოზიციები, ასევე პროექტი No Mystery, რომელიც უამრავმა ჯაზმენმა სხვადასხვა სცენასა თუ სივრცეში უკვე შეასრულა. და რაც ყველაზე მთავარია, სტენლი კლარკის ყველაზე ძველი კომპოზიციები, რომლითაც მან საკუთარი კარიერა დაიწყო. ბექა გოჩიაშვილი სტენლი კლარკის ბენჩი რამდენიმე წლის წინ მოხვდა და მათ ნიუ-იორკის ერთ-ერთ ჯაზ კლუბში, ბლუ ნოუტში, ერთი კვირის განმავლობაში უამრავი კომპოზიცია შეასრულეს, მათ შორის იყო გია ყანჩელის ჰერიო ბიჭებოც. სტენლი კლარკი საქართველოში პირველად იმყოფება თბილისის ჯაზ ფესტივალით. მან დაიწყო საკუთარი ევროპული ტური, შემდეგი გაჩერება გოჩიაშვილისთვის და სტენლი კლარკისთვის იქნება ბაქოში, შემდეგ მილანში და ევროპული ტური ლონდონის კონცერტით 15 ნოემბერს დასრულდება. სტენლი ვაიცმა უთხრა სტენლი კლარკს, სტენლი ჩემზე ჯერ არ იყო დარწმუნებული, უნდა და თუ არა ჩემი ბენჩი აყვანა და ლენი მითხრა, რომ დამიჯერეო გეინდაო. მე რომ მოისმინა, ჯერ სხვა პიანისტის აყვანას აპირებდა. ბენჩი და მე ჩვენი პირველი შეხვედრა ესე თანამშრომლობა მოხდა ბლუ-ნოუტში და უკარით ერთკვირიანი კონცერტი. რომელიც ეს პირველი დარტყმა იყო ძალიან დიდი გამოცდილება ჩემთვის. დარტყმა კარი გაგებით. თბილისის ჯაზ ფესტივალი თითქოს უკვე ერთგვარ ტრადიციად იქცა, რომ საკუთარ მოლოდინს სცენელის და ორგანიზატორების თვალში ამართლებს. წლევანდელი ფესტივალი კი გამორჩეოდა იმით, რომ უცხოელ ვარსკვლავებთან ერთად წელს ყველაზე მეტი ქართველი და ახალგაზრდა შემსრულებელი იდგა, მათ შორის იყვნენ გიორგი მელიქიშვილი, გიორგი მიქაძე და ბექა გოჩიაშვილი.